ჩვენ წინა ვიდეოში ვისაუბრეთ skilled worker-ის ვიზაზე და გავეცით რამდენიმე კითხვას პასუხი. გავაგრძელოთ. რამდენ ხანს გრძელდება პროცედურა? კომპანიის დაფუძნება და ლიცენზიისათვის განაცხადის მომზადება შესაძლოა რამდენი კვირა დასჭირდეს. Home Office-ი, როგორც წესი, ლიცენზირებს 8 კვირაში ამუშავებს. ვიზის მიღება დამატებით 3 კვირამდე გრძელდება. შემიძლია თუ არა ოჯახი ჩამოვიყვანო ამ ვიზით? დიახ, შეგიძლიათ თან წამოიყვანოთ მეუღლე, პარტნიორი და 18 წლამდე ასაკის შვილებიც კი. არსებობს თუ არა ინგლისურის მოთხოვნა? დიახ, მინიმუმ B1 დონეზე, რაც შესაბამება IELTS-ს და შეგიძლიათ დაამტკიცოთ ეს ოფიციალური ტესტით ან ინგლისურ ენაზე სწავლის მიღებული აკადემიური კვალიფიკაციით. რა ვალდებულებები მაკისრია ვიზის მიღების შემდეგ? უნდა დაიცვათ იმიგრაციის კანონმდებლობა, შეასრულოთ სპონსორის ვალდებულებები და ლეგალურად მართოთ ბიზნესი. საჭიროა რეგულარული ანგარიშება, სიზუსტით წარმოებული ჩანაწერები. შეიძლება თუ არა ამ ვიზით მუდმივ რეზიდენციაზე გასვლა? დიახ, 5 წლის შემდეგ შეგიძლიათ მოითხოვოთ Indefinite Leave to Remain თუ აკმაყოფილებთ ყველა მოთხოვნას. აუცილებელია ფიზიკურად დიდ ბრიტანეთში ყოფნა sponsorship license-ისთვის? არა, თუმცა აუცილებელია გყავდეთ მინიმუმ ერთი პირი ბრიტანეთში, რომელიც იქნება ბრიტანეთის მოქალაქე. საჭიროა თუ არა ინოვაციური ან ტექნოლოგიური ბიზნესი როგორც ინოვატორ ვიზის დროს? სავალდებულო არ არის ნებისმიერი კანონიერი ბიზნესი, რომელიც აკმაყოფილებს უნარისა და ხელფასის კრიტერიუმს, შეიძლება იყოს შესაფერისი. შემიძლია დავასპონსორო თავი უცხოეთში არსებული კომპანიის მეშვეობით? დიახ, ხშირად აპლიკანტები ქმნიან UK ფილიალს ან შვილობილ კომპანიას თუ გაქვთ კავშირი ბრიტანულ ბაზართან და კლიენტებთან, ეს კიდევ უფრო ამყარებს განაცხადს. თუ ბიზნესი ჯერ არ ფუნქციონირებს, მაინც შემიძლია განაცხადის გაკეთება? დიახ, თუმცა უნდა წარადგინოთ მტკიცებულება, ბიზნესის გეგმა, საბანკო ანგარიში და დარეგისტრირება, ბრენდინგი და ელემენტარული ონლაინ არსებობა. რამდენ ხანში შემიძლია მუდმივ რეზიდენციაზე განაცხადი? 5 წლის უწყვეტი ცხოვრების შემდეგ skilled worker ვიზით უნდა იყოს შესაბამისი და უნდა გქონდეთ ჩაბარებული აუცილებლად Life in the UK ტესტი და აგრძელებდეთ იმავე პოზიციაზე მუშაობას თქვენს კომპანიაში, სადაც აქამდე მუშაობდით. გმადლობთ ლოლექსთან ერთად ყოფნისათვის. თუ გსურთ პერსონალური კონსულტაცია დაგვიკავშირდით, არ დაგავიწყდეთ მოწონება და გამოწერა. მეტი ინფორმაციისათვის კი აუცილებლად ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს, მოგვწერეთ და გაიარეთ ოფიციალური კონსულტაცია ჩვენს სპეციალისტებთან.